Celde bagadat cei mari gurți tăcpirdit, tu martan ertă daurândit. Pildă pirete și șe magurită nari calas mîndă Nicolozi să xelobist adresi. Nam scolite canosi Georgi Teodorașuli. Dilam știu să mă mamă. Vezi mă da bugetot cu el. Îți mă lu barob. Ce în tân ertă hart. Ce în vins cu adevnepș. Tual curs xirat tân uert culi ma curebeli. Da mi tăcme barom. Cobiris cu el a treze. Visa upred, schamul scurptan ertat, vins am cuiris mantel za Ivan Chuanis Tumrebi, tunca, ca un din Reikitan Rom, Talian Mistolova, Nitrebia, Tito Udres, Tawisi, Sigrme, Tatuir Tuaux, Albat Harikne Baurigo, Idevertrel, Shevach Senot, Ayam Trebis, Mistolova, Elema Urebels, Dresaris, Gansak Utrebuli Tre, Rogor Schwadan Archeri Trebi, Esaris Trero Desats, Matshauris Mir, წესდება ზიარების საიდუმლო, ამ დღესაც ძალიან საინტერესო ევქარისტიის საიდუმლო და ალბათ უმჯობესი იქნება დავიწყოთ დღევანდელი დღის მნიშვნელობით და შემდეგ შეგვიძლია მივიდეთ აღდგომამდეც, რადგან ჩვენ დღეს დავიმშვიდობებით ტელემაყურებელს და უკვე სამშაბათს შევხვდებით, შესაბამისად კარგი იქნება რომ ბრწყინვალე დღესასწაულზეც თქვათ 2-3 სიტყვა. Პირველ რიგში მადლობა მე მინდა მოგახსენოთ რომ ესეთ მნიშვნელოვან დღეს მომიწვიეთ და მე მიწევს საუბარი მაყურებელთან. Ერთხელ ერთი გადაცემის შემდეგ თან მოზღარმა და ამერიკა გიორგი და მითხრა რომ აი როცა ნათლიზღებაზე იყო საუბარი, თითქოს ყველამ ყველაფერი იცის ამ დღის შესახებ და დღესასწაულებზე ხო ჩვენ თითქოს დაღეჭილი გვაქვს ეს თემები და მითხრა რომ დაიწყეო საუბარი მინდოდა გამომერთო და წავსულიყავიო და მაგრამ ფიქრობდი რა უნდა თქვას ახალი ხლა მამო და მე ვერ მოგისმინეთო და რაღაც ახალი მაინც იყო. Მე თვითონ პირადად ხო არასდროს არ ვთვლი რომ რამე ვიცი ბოლომდე და ვფიქრობ რომ რაღაც ნებისმიერ მოძღვარს უსმენ თქვენ გადაცემაში და ნებისმიერ სტატიას შემიძლია დიდი გულისყურით გადავავლო თვალი. ვისაც გონია რომ რაიმე იცის მან არაფერი არ იცის ისე როგორც უნდა იცოდეს პავლე მოციქული ამბობს. ამიტომ არავის არ გვაწყენს იგივე გამეორება ცოდნის დედა და თან ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ აი მე და თქვენ გიორგი განსაკუთრებით რომ ჩვენი ეთერი იყოს ძალიან საინტერესო და ისეთი რამე ვთქვათ რაც შეიძლება ნაკლებად იყოს ცნობილი. Თუ იციან გაიხსენონ მაშინ არ არის ამაზე პრობლემა. პირველ რიგში მინდა ტერმინოლოგია ესე ვთქვათ შევასწორო რომ ნებისმიერი ატო ქვია ამ კვირას ძალიან უცნაურია თქო დღეს არის დიდი დღესასწაული საიდუმლოზე რობოდა ტარდება სადღესასწაულო წირვა. Არანაირად არ შეიძლება დღევანდელი დღე იყოს უნების ხუთშაბათ. Didi Huchabati unda ercos, da, aram nebi șvideuli, aramet, didi șvideuli șeidleva, u prostoratru ucodot. Șeidleva, didi șabati, o să mă schoare, ce o să-i ceci abzan de bau, nebi șabati, o să am cuira, o să-i leva, nebi scuira, o să-i cuira, scuira, a doua mă, scuira, nu alecho. Asta e un termen, nebi șvideuli, cuia rasoria. Ce n-am itu acni neft, didi Huchabati, didi șabasta, scuira, nu alecho, a doua mă. Da, să vei, ai trebuie să stii. Muarului, harcelebului, azriarom, trebuie să arie eucharistii, trebuie să adgina, hola midi se eclesia și da, unda ziareba. Eurit stilop samas, hola. Ca să gădui amagram. Tit kmis, odhumas dat procent, zgavis lebarom. Ramul ne bi uzugis, ajam dris, da, se sebas, da, ziarebis, da, le-am vire de mine, ho picrops, vincrat cum unda sulierat schorops, da, napire sulierat schorops. Eta, hiseulat reziare tuar. Rogor muvem za doziarebis, și slocul i volum de zaul kitho, ნახევარი ლოცვა ლოცვის მერე წავიკითხო და ცისკრის მერე თუ თლიანად წავიკითხო აი ბოლომდე ვთქვი მე ახლა ახსარება თუ რაღაც დამავიწყდა აი ზიარებისთვის პირველი მოსამზადებელი ესე მდგომარეობა ეს არის თავდაბლობა რატომ ბანს ფეხებს ქრისტე საიდუმლოს ერობის წინ წარმოიდგინეთ რომ ეს 12 მოციქული ინახით ზის და არავინ არ ფიქრობს იმას რომ თავის მასწავლებელს და მოძღვარს ფეხები დაბანონ არავინ არ ფიქრობს ამ დროს ხო ეხლა ბევრი ადამიანი მივა დღეს სამებაში და უყურებენ პატრიარქი როგორ ბანს ფეხებს სასულიერო პირებს. Ვინმე იფიქრებს იმას რომ თავის დედას ან მამას დაბანოს ფეხები დღეს ან შვილის შვილმა მშობელს მეუღლემ მეუღლეს. Ეხლა ამ სიტყვების მერე შეიძლება გარკვეული არასამთავრობოები დამხვდნენ გალით მე პლაკატები და რას გადაგებს მამა ხო ეს რაღაც მონობა არა. Რატომ გონდა რომ მარტო ქრისტეს უნდა დაებანა ფეხები მოციქულების, მარტო პატრიარქმა უნდა დაბანოს ფეხები, ან რომელიმე ღვთისმთავარმა თავის ეპარქიაში, თავის საგდულებად, კონდა სიმბოლოა და თან ქრისტემ გვაკურთხა პირდაპირ, ამას იქმოდეთ თქვენ ჩემ და მოსახსენებლად, რომ მე თუ მოზღარმა და მასწავლებელმა ასე მიწოდებთ, ეს გავაკეთე. თუ თქვენ არ შეიძლება რომ იგივე გააკეთოთ, ეს იყო მონის მსახურება. Ეს არის პირველი ნიშანი თავდაბლობის. Ანუ ჩვენ როცა ზიარებისთვის ვემზადებით და ზიარებაზე მივდივართ,
ცირვაზე მივდივართ. Აი განსაკუთრებით, მე არ ვიზახი რომ მაშინ ფეხები დავბანოთ, არა, რამდენად არის ჩვენში თავდაბლობა, ვიფიქროთ ამაზე. Ანუ რას ნიშნავს, როგორ უნდა მივხვდეთ? Ერთი დიდი მამა ძალიან კარგად ამბობს, რომ გავკადნიერდები და ვიტყვი, რომ ერთი ცოდვის გამო გამოაძევა ღმერთმას არაწმინდა სული სასუფევლიდან და ადამის ამოთხიდან, ეს არის ამპარტავნება, პატივმოყვარეობა და ერთი სათნოების თავდაბლობის დაცვით შეიძლება დაბრუნება სასუფეველში და სამოთხეში. Ხო, აი თუ შენ ცხონება გინდა და ვის არ უნდა ცხონება? Თავდაბალი იყავი და ცხონდები. Ანუ უღირსად მიიჩნია საკუთარი თავი სხვა ადამიანებს. Აი ხა რომ მიდეხარ წირვას და იფიქრე რომ აი ამ მაზიარებელთა შორის ყველაზე უღირსი შენ ნახარ. Კი არა, გაწიო ვიღაცა და ჩემი ადგილი აქ დამაყენე და აი მე სხვაზე უკეთესი ვარ და მზათა ვარ მაზიარებელთა. Უნდა უთხრათ რომ მამაო, არა ვარ მზათ, მაგრამ თისკალობით იქნებ მაზიაროთ რომ მე შევეცადო უფრო უკეთესი გავხდე. Აი ეს არის დღევანდელი დღის თავარი შინაარსი რომ მაცხოვარი რომ პირველ რიგში ისასწავლა მოციქულებს რომ არც ეს არ მოუვიდა აზრად წესი იყო ასეთი ხო მაშინ ავტომობილები არ იყო და დადიოდნენ ხამლებით ტრიანი ქუჩები იყო აი ამ ყველაზე შავი საქმე უნდა გაეკეთებინა მონას და როცა ქრისტე მიდის მოციქულებთან ერთ ხო შეიძლება აზრად მოსულოდა თუმცა პეტრემ ზათ იყო რომ მახვილია შეშლა მის დასაცავად ასევად ხოლმე ჩვენ მართლმადებლობა ან სიკვდილი მაგრამ ელემენტარულ თავდაბლობაზე არ ფიქრობთ ამ დროს არც ერთი არადგა და არ დაბანა ფეხები და ქრისტემ განკაცებულმა ღმერთმა მონის მსახურება აღასრულა ყველაზე ასე თქვა ნათელი მაგალითი თავდაბლობის და ასევე რა თქმა უნდა გადავინაცვლოთ აი ამ დროს რომ ეს არის ძალიან საინტერესო აი უკვე გაჩნდა ფოტოშორის თქვენ ეთერშიც მოვისმენ ესეთი გაბედული ნათქვამი რომ კიო თითქოს ეკლესია ასწავლის და ძველი დიდი მამები რომ იუდა ეზიარაო მაგრამ ძალიან ბევრი თანამედროვე მამა ამბობს რომ არ ზიარებულა ეხლა ასე რომ ვიკამათოთ ბუნებრივია არ იქნება მართალი მაგრამ მე ხაზგასმით მინდა აღნიშნო რომ იუდა ეზიარა ოღონდ უღირსად ეზიარა და ამაზე არც ღირს პოლემიკა მთავარია ჩვენ აი მინდა თანამედროვე როგორც თანამედროვე მოძღვარმა და თანამედროვე მრევლს ესეთი რამ უთხრება ხშირად გასაკუთრებით დიდ მარხვის ბოლოს ესეთი ხალხი მოდის ეკლესიაში ვინც დიდ ხანს არ ყოფილა დიდი ხანი არ ყოფილა და ამას გამოჩნდება აი როგორც ქრისტემ ჩახედა იუდას თვალებში ხო წარმოიდგინეთ არავინ არ იცის გარდა იუდასა და ქრისტესი რა ხდება ხო წარმოიდგინეთ რომ ქრისტეს რო ეთქვა რომ აი იუდა გამცემს ხო იქავე თავს მოაჭრიდა პეტრე ხო პეტრე მზად იყო რომ გაიყო შუაზე ვინც მაცხოვრის წინააღმდეგ იყო და ქრისტე თვალებში ჩახედავს იუდას ანუ ეკლესია თვალებში ჩახედა უყურებს ადამიანს და როცა ადამიანს ვეუბნები რა თქვენ რატომ არ დადიოთ ამდენი ხანი რაღაც სისულელებს იგონებს აი თქვა დებია გარდაიცვალა დრო არ ქონდა იმის მაგივრად რომ თქვა გულწრფელად რომ არის ზარმაცი შებორკი არის ასეთი არა კიდე თავს იმართლებენ და კიდე რაღაც მოკლედ ამ დროს მაინც თქვი გულწრფელი აღსარება ამ დროს მაინც აღიარე ხოლა იუდას მდგომარეობა არ არის რა თქმა უნდა ის ვარ დადიოდ ეკლესიაში მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე რომ აღსარების დროს ზიარების წინ მოძღვარი შენ გიყურებს ეკლესია შენ გიყურებს და კიდევ თავს იმართლებ იტყვები ბოლომდე არიძახი რაღაცას ხო ჩვენ არა ვართ ქრისტეს გამყიდველები მაგრამ როცა შენ მალავ აღსარებაში გარკვეულ ცოდვას და არიძახი შეგნებულად იმიტომ რომ მე მოძღვარი არ მაზიარებს ახლა ეს რო თქვა ფაქტურად იუდას მდგომარეობა ანუ დამალა თავისი ცოდვა იტანჯება იუდა ამ დროს წარმოვიდგინეთ ხო ორჭოფოს მაგრამ რაღაცეთლება მიღებული აქვს უკვე გაყიდული ყავს ფაქტურად და ესეთი წესი იყო გიორგი ხლა ამ დროს საიდუმლო სერობაზე აღესრულება ძველი აღთქმის პასექი ძველი აღთქმის მსახურება და ასე თქვა დგინდება ახალი აღთქმის ყველაზე დიდი საიდუმლოთა საიდუმლო ოჯახის უფროსი წელწადში ერთხელ როცა პასექს აღესრულებდა ხო იკლებოდა ცხარი და ვინც ამ ოჯახში ყველაზე მნიშვნელოვანი პიროვნება იყო ლუკმას ჩააწობდა და მას მიაწვდიდა. ანუ ამით დაანახებდა ოჯახის წევრებს, რომ თქვა წელს ამ ეს უნდა დაქორწილდეს, გათხოვდეს, ან სოლი მოიყვანოს, ან რა ვიცი, შვილი უნდა ეყოლოს, მოკლედ რაღაც მნიშვნელოვანი ხარაგაც გამორჩეული და ეკლესიის ყურადღება იესო ქრისტე მიაპყრო პირდაპირ იუდასკენ, რომ აი ხლა ამ ადამიანის ხორებაში ხდება რაღაც მნიშვნელოვანი. ეგივე ხლა ჩვენ და ის არის პირველი, ხო, ვიც ჩააწობს. რა თქმა უნდა, ვისაც მე მივაწვი, ასე თქვა ლუკმას. და აი ჩვენც უნდა დავფიქრდეთ, რომ ჩვენ ხომ არ გვეშლება რამე, ჩვენ ხომ ისე არ ვეზიარებით, როგორც უნდა ვეზიარებოდეთ. ჩვენ ხომ ჩვენი ცხოვრების წესით არ ვღალატობთ იესო ქრისტეს. აი ეს არის თავარი, რომ ეს ხო შეიძლება ეკლესიას დაემალა ეს მდგომარეობა და
ar gătco arabis rom, da, câte de aici mamoți cu, mas xovars mai înce ei colobne, mas xovari mai înce vars mulți ikne bude, vreau tânăr da, vana fes, da, vana fes rom mai, xovel tui ikne ba iudas în devari eclesiași, xovel tui ikne ba, an ikne bian, adam bian e vreom lebiți ughalate de niesu Criste, sau cuela angelos de biara cart, ai trecut rom gai gebem xome, ai răgan ugar unda vierom eclesiași, rachte ba turme eclesiași, da, asta tiragat tiragat se vede, ce nu dăm nevitras la baracot. Vici trahdeba, da, vici trahmuhdeba. Hvala angelozi arikneba, tu că Iuda e coerti gamsemi, kide viknevian Iudas nimdeurebi, magram, ce nu vici trahgorunda muvikcet, ce nu povetuis, ziarebit hudebit mat, ce nu povetuis, taudabulu vidas e povetuis, da, tu mas arunda, tu is areziereba, girseula, tramat scovri izbrali. Tu Iuda arsevos, es Kristes, ar Kriste, ar peșiva și rare, Kriste, holaze maximum ega ugeta Iuda, scot, au și se sklida horci și stau azda, migo, da sam suharot na hetra radrazeria, še vida maši borote še vida. Da, cum še ile boroče, roca veziare bit, a se spad borote še mo vides čuenši. A interesa, amaze unda vipikro tim dorom, ali ja nišin lovani ja je streda, iar uitkorom bevreda meni e ziareba uirsat, magram, argerom, beuria de meni, e ziere bude zvir se ulat. Beuria de meni, e ziere bude tau da blobis, da ziere bis, care se, schone bara se bus, casare bis, schone bis, e saris, zustat, tau da blobit, mirebuli ziere, aramart o ziere, gida în Europa, iuda ce ziere, magram, tau da blobit, mirebuli ziere, e saris, schone bis, casare bis, sasupeulis, clitesro moergeba, rad sta garga, dres, trevandel dres, kide vertel, Eclesia, da moțicule, vise, va gone, vendron, tis, kegma, itzreps, ca în horțile, vas, tis, tavari neba, da kegma, ego, adamianis, schoneba, ca în toba, razit, helișe uștela, eșmagma, da, și într-un și, adama, magram, merti, tavis, neba, sarsulis, da, mertis, ai să-ți cuat, am nebis, ca gzeleba, adamianis, schoneba, da, trevandelma, să-ți cuat, rem, și va xena, tu, tau da blobit, ar mirept, ziarebas, იქნებით იუდას მსგავსნი, და რომ არ ვიყოთ იუდას მსგავსნი, ჩვენ უნდა ისევ გადავინაცვლოთ გეცემანის ბავში, საღამოს მოგეხსენებათ რომ წაკითხული იქნება 12 ვნების სახარება, ეს უკვე პარასკევის დღეს მიეკუთვნება და არა სამთლებს მოვასმენინოთ სახარება, ასევე ხაზგასმით მინდა აღნიშნოთ თქვენ გეცინებათ, მაგრამ მე ვნახე საეკლესიო მაღაზიაში სამთლები ეწერა რომ დიდ ხუთშაბათს მოსმენილი სახარება მოსმენილი სამთლები დიდი ასოებით ეწერა და რომ მიიპყრო ჩემი ყურადღება, ეს სატირელია სასაცილო რომ არის სამწუხაროდ, იმიტომ რომ სამთელი არის მენს ხალხო, ჩვენ ვისმე, ეს სამთელი გვიჭირავთ სიმბოლურად, რომ მე მახსოვდეს დიდი ხუთშაბათი და დიდ ხუთშაბათ წაკითხული სახარებები, მახსოვდეს რა წაიკითხა მოძღვარმა, ხო, აი ბევრმა ის ისიტყვა, როდის არის სახარებების კითხვა, როდის არის ეს, როდის არის ის. Tu ver modihar, da, sam zahoj, da, nargam mogișuies, madalo bagme, sahšic, aj, kitri. Anda, tanen, holme, santels. Arar, ai problema, arar, tanen, medrove, kartula, tacari, da, mosuli. Nebis, șuideulis, sahureba, da, kan sahurebi, șuideze, tishebi, saharebe, da, tormeti, nebis, saharebe. Madalo bagme, pa, sahoj, ili, varot, aj, kitri, da, zogma, isis, homer, me vervik, nebi, da, toeps, me santels, tan santels, sahoj, mal, cel santels, domai, santels, mu vas smenit, da, merem, ets, aj, da. Camusacin a trebuit să dau vizan pe simțul antelistă, scuipse umne, băieți. Dar am văzut, am asta, dacă le bat morți, nu-i dăm în ero, ca ei ghepsului, sahareva masmenili santelia. Asta, și el va fi și ei paros, hoce, am o gide bulă, și cum merta. Antul, radca unde santelii sunt minda, dar simbolul a ce nimic domare obisă, dar esme unde când se potrivi ce vine, aho, maxe nebdes, nebiș, raga, că ta ies o chestie în ce întuis, am o la peslu maxe nebdes. Asta e. Mi-a dat seama că ce ia coco n-au băsat, ce se nebiș de urși, ce di s-a stat, poate într-o zi, le-am pe urmă, Adam e nogușin, pe picropro, mi se anto, oțoni, cu dianu arșe mi zure, da, asta și unde. Ori n-ai risc au le barse, o să am asta, dacă au și de pe piroli, este upromire bulia rom, ce în ginda ar ginda, mazdianu bas, uhdit, i se carcoul, se tocat, scheps, ți erau timitoro, Cristianul Bamde, mi-a utrat sau cunoaște ce anevă, uite, mas din anevi, ai necres romeza hian, cafe ce didi salut sau viriba, ai care dar ce nili, salian didi, sad zircoeli, zicuat, mas din anurit azris, da, ai alau vergin, sunt în care și rom, carcoeuli, adamiene, vigoreb, sclave, este are zustat, im harkis, gada, da, mas din anurit salut sau nori, simtoro, mas din anurit salut sau și am ce stau anesemle, vigoreb, siraudne, asetuat, taviant, kerpeps.
Ești ca o astră, am versiunea asta sa acceptule barom arsebau des magram. Upros mai intim pe care upros mazdianuri adam do. Cristiani romelici lagușin. Cotion zechte boda. Fezatile pentru cuvdianuri ce mizure. Presaram goniero ziare bizgirsi. O sa imitoro esari ori patoni sa am sa xure. Coraskui de la cuvdianuri ce mizure. Este nici nasul adam ei sa gat schwaganari. Ise uda ise ketapani semulu bashi. Gazrebaunda, da. Holandele de regi, când s-a putrebuit de regi, scarda moxnis, cam obzaneba, mofteba ursadze, teșobli, statireba, stakit hulgi, kneba, s-a surul iar holandele de regi, uprom casrace, e vina hodda, olgari, kadacema, olgari, kasartobi, olgari, șroma și odskui tot, da, uite. Ce când ați mai mele max sau bari show, e vzeda, se tkva, tkva, unda, când ați mai se areheba, e da, când s-a putrebuit, tu fi crot. Ara ისევ იუდაზე თქვა და არამედ საკუთარ თავზე რომ ჩვენ რამდენად გავიაზრეთ ის მდგომარეობა რაც ასე თქვა მოხდა აი ამ ბოლო კვირებში ბოლო დღეებში ასე მინდა შევახსენო ადამიანებს რომ ის ხალხი ვინც მაცხოვართან ერთად იყო ხშირად თითქმის არც ერთი არ იყო გოლგოთაზე არ გაყოლია მაცხოვრას იოანე ღვთისმეტყველი მიყვებოდა ჩუმად და დედა ღვთისმშობელი წალკითხოთ 7 სიტყვა რომელიც, ასე ვთქვათ, იესო ქრისტემ ჯვარცმის დროს წარმოს თქვა, ეს არის აუცილებელი. Ასევე შევახსენებ, რომ დიდი შაბათი არის განსაკუთრებული ერთადერთი დღე წელიწადში, როცა მარხვა, ეს არის დიდი შაბათი. Დიდი შაბათი, სხვა შაბათი, ასე ვთქვათ, სასულიერო პირების გასაგონათაც მინდა თქვა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სასულიერო პირი შაბათს ამარხულებს ქრისტიანებს. იმიტომ რომ კვირას უნდა აზიაროს. გასაგებია, მაგრამ ამის უფლება არავის არ აქვს, იმიტომ რომ მოციქულთა კანონი მიგვანიშნებს პირდაპირ, რომ ვინც იმარხულოს შაბათს, განეკვეთოს, ბრუშობაზე არ წერია, რომ განეკვეთოს, სასულიერო პირთაგანი განეკვეთოსო და დაისაჯოს ერისკაცი უზიარებულობით. Ჩვენ შეგვიძლია არ ვამარხულოთ, მაგრამ გარკვეული საკვების აკრძალვა ვთხოვოთ მრევლს, აი ხორცნუ მიიღებს, ზიზნაწარმე მიიღოს და ეზიაროს. Მაგრამ ის რომ შაბათი იმარხულო, ეს მკაცრი გაფრთხილება ამაზე. Აი ერთადერთი შაბათი არის ეს, რომ შეგვიძლია ვიმარხულოთ, თქვენ ზეთით არის ამ დროსაც ხსნილი, ამ დროს ჩადის მაცხოვარი ადამიანური ბუნებით დილექში და უქადაგებს, აქაც რაღაც გარკვეული პრობლემა წარმოიშვა, ვინ გარკვეული თანამედროვე ლიბერალი მოძღვარი ქადაგებს, რომ ყველა ამოიყვანა იქიდან. Სისულელია, ყველა არ ამოუყვანია. Ის ხალხი ამოიყვანა ძველი აღთქმის მართლები, ვინც და ვინც მას ელოდებოდა, აი ეს ადამიანები ამოიყვანა. Ხო, იმიტომ რომ თუ ყველას ამოიყვანდა, მაშინ ძველი აღთქმას საერთოდ აზრი არ ქონია. Მართალთა აღმოყვანა. Სარასტორია და უკვე მერე წინალი აღდგომა, რაც უკვე ამაზე მომავალში ბუნებრივია. Წინასთან საუბარი არ იქნება უპრიანი. Мамо, აი 2-ოდე წუთი გრჩება. თქვენ ძალიან მნიშვნელოვან მომენტებზე გამახვილეთ ყურადღება და მინდა რომ მაყურებლის ყურადღებაც უფრო მეტად მევიპყროთ. Აი აღდგომის და ყოველ დიდ დღესასწაულებთან არის რაღაც სრულწმენები დაკავშირებული, რამდენიმე ახსენეთ თქვენ და მათ შორის ყველაზე დიდი პრობლემა არის, როდესაც მრევლმა არ იცის ამა თუ იმ ქმედების შინაარსი, თუ რატომ აკეთებს ამას და ინსტინქტურად მიყვება ყველაფერს. Იგივე აი დიდ ხუთშაბათთან დაკავშირებით, დღევანდელ დღესთან დაკავშირებით წლების განმავლობაში მესმოდა, რომ ეს იყო დღე, როცა ყველა ადამიანმა უნდა განიბანოს, ოღონდ ეს მისი შინაარსი არავინ არ იცოდა თუ რა დღეა და რატომ უნდა დიახ. Ხო, და ძალიან ბევრი რამ. Რამდენად მნიშვნელოვანია მოძღვრის როლი, როდესაც მრევლი არ ფლობს სათანადო ინფორმაციას, არ არის, ანუ მრევლის განათლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Ამ დროს აი რამდენად დიდ პასუხის ლობას იღებს თვითონ მოძღვარი, რომ არა მარტო ვთქვათ სულიერი კუთხით რჩევები მისცეს, ვთქვათ იგივე ამბიონიდან ქადაგებების დროს თუ პირადი საუბრების დროს აღსარების დროს, არამედ აი ვთქვათ პასუხისმგებლობა
მოწყობა აიღოს მის განათლებაზეც, რომ გაუაზრებელი ქმედებები არ ქონდეთ, რადგან ძალიან ბევრია და ჩვენ ყველას გვაწუხებს იგივე ეს ჩემი ადგილია და გაიწედა, რა ისეთი რაც ამიტომ გავაკეთე, მინდომ ყოფე განცხადება და შეიძლება გარკვეული სასულიერო პირის გულისწრომა დავიმსახურე, როცა სასულიერო პირს მივმართე, იმიტომ რომ იყო შემთხვევა, ჩემი სულიერშვილი სხვა ეკლესიაში მივიდა და არაზიარეს, იმიტომ რომ შაბათს ამარხულები არ ქონდა, მე კი არ განვეკითხავ, ეს შეიძლება მას ხილება დავარქვა და მე 20 კულტა კანონი დავასახელე, როცა ადამიანი ხაზგასმით მინდა აღნიშნო ქრისტიანი, რამე საკეთებს და არ იცის რა საკეთებს, ეს არის მაგია. Magia are gaugebari sitqobis da gaugebari ai abraka dabra es ari magia ar vici da zalyan bevri martmaidebeli samtsukharot me davitni igive mgalobeli sam tsqalevshi vitqve ratsas kitkhulobs da aresmis an ise kitkhulobs ro svas aresmis vis jirdeba aseti kitkhva aseti kmedeba tu rames vaqetev dges madloba gmers khalko თქვენი ტელევიზია არსებობს, სხვა ტელევიზიები მოზღურები ქადაგებენ და ვისაც ყურია ის უამრავი ლიტერატურაც არსებობს სასაკითხად და ინტერნეტში ყველაფერია აჭრელებულია, ისეთი დარეკები, ისეთი ქადაგებებია, ნახეთ თქვენდაცულებო, რომ მეგონი ყველგან ხელი მისაწვდომია. აი დღეს რო ადამიანი თქოს რომ არ ცოდნა, არ ცოდვაო, ეს არის მეგონი მთავარი ცოდვა. აი ეს სიტყვა იქიდან მოდის, რომ აი ქრისტემ ჯვარცმის დროს ასეთი რამე თქვა, რომ ერთო მიუტევე, რამე თუ არიციან რასაკეთებ. როცა მე არ ვიცი რას ვაკეთებ, რაც ოდვას ჩავდივარ ეს გასაგებია, მაგრამ როცა აი დღევანდელ დღეს ადამიანმა არ იცის დიდი ხუთშაბათი რას ნიშნავს და წითელი პარასკევი რას ნიშნავს, ამაზე განგაში უნდა ავტეხოთ უკვე. ეს უკვე საშნელებო. აქედან გამომდინარე, აი თუ აქამდე არ ვიცოდეთ, ეხლა გავიგოთ, რომ თავდაბლობა აუცილებელია, ზიარება აუცილებელია. წითელ პარასკევს ეკლესიაში მისვლა აუცილებელია, დიჩაბაც აუცილებელია და აღდგომას რო ადამიანი ეკლესიაში არ მივა, ეს ხო საერთოდ კატასტროფაა ფაქტობრივად. მაგრამ აღდგომის მერეც რო არ მივა, ვიცი რა, აი სამსახურში ხარ, დღეს არ გამოგიშვეს, მაგრამ წითელ პარასკევს და აღდგომას მე მგონი, რა ვიცი, ეს უკვე ვისაც აღდგომას უნდა რო სიხარული მიიღოს, წითელ პარასკევს მწუხარება უნდა გაიზიაროს. ოღონდ ხაზგასმით კიდე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ მასხოვარს არ დავტილით ხალხო, სატირილები ჩვენა ვართ. ისე ზოგმა ისე ხომ ესე ხო მასხოვარ სატირილი არაფერი არ ჭკის. ჩვენ ვართ სატირილები და ჩვენ ცოდები მოვინანიოთ და არავის წარმოდა ჩვენი ცრემლები, ჩვენ მას უნდა ჩვენი სინანული, ჩვენი თავდაბლობა და ჩვენთან ზიარება, ანუ ჩვენი განხთობა. და სიხარული საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ადამიანის სიხარულისთვის. და ეს ყველაფერი ჩვენს ხონდება სამსახურებისთვის ახსნა. კეთილი, საინტერესო იყო ამ გიორგი თქვენი მოსმენა, შევახსენოთ ტელემაყურებელს სტუდიაში ნარიყალას მინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი საუბრობდა. ახლა კი დრო აღვავლინოთ შვიდგზის ლოცვა და ჩვენ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, დაგველოდეთ. დროებით.